მოწვავზე ფასმა მოიმატა. ნავთო პროდუქტებზე გაზრდილი ფასი მოსახლეობის შემოსავალზე უკვე აისახა. როგორ აისახა კლიენტების აღარ მოდიან იმდენი და აღარ უნდა ეხა დრო ზედმეტებს ვერ ვახტევნებ როგორც იყო ისე ვისია. მე ისე უნდა გავახტევნა, მე იძულებული გავხტევი დავანებებ თავს. რამდენი გაზრდა? ბენზინი? ბენზინი 10-11 მოიმატა. კარგი არ არის, რა თქმა უნდა ცუდია. რაც ნაკლები იქნება უფრო კარგია. რა თქმა უნდა, თუ ლარი იქნება ან ლარნახევარი, მაინც საშუალოდ ლარნახევარი უფრო კარგია. თუ 2 და 2 და 2 ლარი გახდება, ცუდია რა თქმა უნდა. საწოვზე ფასის ზრდას ლარის არასტაბილურ კურს, სოფლიო ბაზარზე ნავთო პროდუქტების ფასის ზრდასა და მის იმპორტს უკავშირებენ. რამდენად შენარჩუნდება საწოვზე მომატებული ფასის პირობებში მგზავრობის ღირებულება, ეს ჯერჯერობით უცნობია. თუმცა მოსახლეობა უკვე სურსათის სამომხმარებლო კალათის გაძვირებას შენიშნავს. ცვლილება განსაკუთრებით თამბაქოს ნატარმზე აისახა. რა ნიშნავს მიაღწევს ფასების ზრდა, ეს ვალუტის კურსის შესაბამისად დარეგულირდება.